Cartul Iotsneva is Archon, a company as Guria, Shigag, Zelebs, Shidobian, Yaksia, Chudmet, Evnis, Hramet, Sadios, or Getis Theatris in Gai Marteba, Shesaba Missi Mimer to a quality, the Nadglobru Meria, Shakti, Chatarabishesaheb, Ukwe Shevida, Twilis said a Kutaisisham, the Gesikneba Ukwa Mesa Meaxia, Romosat, Cartul Iotsneva, Tina Sarchon, no companies, Parklepshi Chatarabs. Ორი სამი ადგილი, სადაც შეიძლებოდა აქციის ჩატარება, საბოლოო ჯამში აქცია ტარდება 17-ში, 7 საათზე, ალექსანდრე წურწუმიას სახელობის თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. Am წუთებში საპელაციო სასამართლო ბიძინა ივანიშვილის ადვოკატების სარჩელს განიხილავს. Პროცესის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი დატოვებს თუ არა მოსამართლე 149 მილიონ ლარიანი ჯარიმის გადახდას ძალაში. Საქალაქო სასამართლოს მიერ ორშაბათს გამოტანილ გადაწყვეტილებაზე სარჩელი ქართული ოცნების ლიდერის ადვოკატებმა საპელაციო სასამართლოში გუშინ შეიტანეს. Ივანიშვილის ინტერესების დამცველები ამბობენ, რომ არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ივანიშვილისა და საქმეში არსებული კომპანიების კავშირს ადასტურებს. From Oshabat Sakalako Sasamartlum control is Palotis Okmidag, Makopulada, Cartuli Otsnebis Lideri Companiebis, Burgis, Elita Burgis, and the Global Consulting Group is Sakutari Politikuri Miznebistris, Gamok and Bashidada and Shaula. Ხალხის სააპელაციო სასამართლო ივანიშვილის კიდევ ერთ სარჩელს განიხილავს. Ამჯერად სარჩელი ქართული ოცნების ლიდერის მოქალაქეობის საკითხს ეხება. Კოალიციის ლიდერი საქალაქო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით პრეზიდენტის ბრძანება ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის შესახებ ძალაში დარჩა. Ქართული ოცნების ლიდერმა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება 26 იანვარს გაასაჩივრა. Სასამართლოს ხდომა კი მხოლოდ 5 თვის შემდეგ ჩაინიშნა. Ივანიშვილის ადვოკატები ფიქრობენ, რომ სარჩელის განხილვის პროცესი შეგნებულად გაჭიანურდა. Cartuli Otsnebis leader is interested in Dam Soltagan Martabit. Imis Muheda, but Mianichabent to Araivani Shulsmokalakobas, Masquerin than deportatis, Saptriare Mukrebaradgan, Missio Jahistabrebi, Sakartolos Mokalake Biarian. Zureba Hutuani Vada Nahet, Segi Maxima Lurivadis, Polos, Warzek Teba, Sakmis Ganghilva. Esras Amas, Tasashubata, Gamartlebat, Mivichnevdit. Rom Teliam Hutitus Ganalobashi, Raime, Mosams at the Belly Procedure Biro Chatarebuli. Tusa Samarto Zahiare, Sukam Devlova, Sakartos President, Sukos Administrative Punctives Gamma Horse of Tando Spears. Araninchevs Sagamunak to say Mokalakova Minchevil Piris, Mokalakovish, Shetsquatis, Chamort Mavis, Uplebas, Machine, Presidenti, Mokmedevda, Rogors Ara Uplevusilpiri, Tamismer Gamotsemuliakti, Unagamots Hades, Patilat. სახალხო კრება კოალიცია ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებს და არჩევნებში მონაწილეობას არაპირებს. Ამ განცხადებას სახალხო კრების თავმჯდომარე ნონა გაფრინდაშვილი აკეთებს. ის სახალხო კრების ყველა მხარდამჭერს მოუწოდებს შეუერთდნენ ქართული ოცნების მიერ გამართულ ღონისძიებებს. ნონა გაფრინდაშვილის განმარტებით კოალიციაში შესვლაზე ლაპარაკი არც ერთი მხარის მხრიდან არ ყოფილა, თუმცა ქართული ოცნებისა და სახალხო კრებას შორის ალიანსის შექმნას არ გამორიცხავს. ჩვენი მიზანი არის, რომ ეს რეჟიმი იქნეს დამარცხებული და საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ დაიწყოს აღმშენებლობა. მაგრამ რაც შეეხება სხვა ერთიანობას, რომლის გამოც კითხვები ისმება და რომლის გამოც ასეთი აჟიოტაჟია, კოალიციაში შესვლაზე არც არასდროს ყოფილა ლაპარაკი, არც ერთი მხრიდან და არც მეორე მხრიდან და არც იქნება. Არ არის გამორიცხული რაღაც ალიანსი შეიქმნას დაუშვათ იმ პოლიტიკოსების მხრიდან, რომლებიც არიან ამ სახალხო კრებაში. Ვიტომ მიდის კონსულტაციები. Samartal დარღვევები ბიძინა ივანიშვილის სასამართლო პროცესზე. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საკუთარი მონიტორინგის შედეგებს დებს. Სხდომებზე დაკვირვების შემდეგ ორგანიზაციის წევრები ამბობენ, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მიუხედავად ივანიშვილის პროცესი ყველაზე მცირე ზომის დარბაზში ჩატარდა, რომელიც მხოლოდ 6 ან 7 ადამიანისთვის იყო საკმარისი. ინო ხატისკაცის მტკიცებით საეჭვოა პროცესისადმი მოსამართლის დამოკიდებულებაც, რომელიც საქმის სწრაფად დახურვაზე იყო ორიენტირებული.
ერთის მხრივ საქვეყნოობასთან დაკავშირებით კონკრეტული საქმეები წინასწარ არ გამოცხადდა, მეორის მხრივ მოსამართლის მიერ აი სწორედ შეჯიბრობითობის უზრუნველყოფა და თანაბარი პირობების შეთავაზება და ვთქვათ იგივე შუამდგომლობების დაკმაყოფილება, ჩვენ შეგვექმნა საბეჭდაბეჭდილება, რომ მოსამართლე უფრო მეტად სწორედ ამ საქმის დასრულებაზე იყო ორიენტირებული, ვთქვათ სასწრაფოდ გადაწყვეტილების გამოტანაზე, ვიდრე ვთქვათ მის სრულ და სრულყოფილ შესწავლაზე. Და კიდევ ერთი მონიტორინგი საერთაშორისო გამჭვირვალობა ახალგაზრდა იურისტებთან ერთად სასამართლოს ადმინისტრაციულ და სისხლის სამართლის საქმეთა კვლევის შედეგებსაც აქვეყნებს. ეს მონიტორინგი ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტომ დააფინანსა. ექვსთვიანი დაკვირვების შედეგად სისხლის სამართლის საქმეში ავტორებმა რამდენიმე დარღვევა გამოავლინეს. პირველი, მოსამართლის მიკერძოების ტენდენცია პროკურატურის მიმართ. მეორე, მოსამართლის მიკერძოება ბრალმდებლის მიმართ. მესამე, აკვეთი ღონისძიებების შეფარდების სიხშირე და მეოთხე, მოწმეთა დაკითხვაში აქტიური ჩართულობა. Რაც შეეხება ადმინისტრაციულ საქმეთა სასამართლოს მონიტორინგის მონაწილეები ამბობენ, რომ დავების უმრავლესობა სახელმწიფო მხარის სასარგებლოდ მთავრდება. ძირითადი პრობლემა, რაზეც ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ, არის მოსამართლების მიუკერძოებლობის პრობლემა, ანუ მიკერძოებულობა და ის, რომ მოსამართლეები ყოველთვის იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რაც არის დაყენებული პროკურატურის მხრიდან. დაცვის შუამდგომლობებს აკმაყოფილებენ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ამ შუამდგომლობას ეთანხმებოდა პროკურატურა. ეს არის, მიგვაჩნია, რომ ძალიან ისეთი დამოუკიდებლობის ფაზა, როდესაც ვსაუბრობთ, ძალიან ცუდი შედეგი. ჩვენ მიერ შესწავლილი საქმეებიდან 92.6% ის შემთხვევაში სახელმწიფო მთლიანად ან ნაწილობრივ იყო მოგებული. სწორედ ას მოგების სახელმწიფოს მოგების ასეთი მაღალი პროცენტული მაჩვენებელი და ამას დამატებული მოსამართლის დაბალი ინიციატივა და გარკვეული პრობლემები იძლევა შეშფოთების საგანს. საქართველოს საზოგადოებას უფლება აქვს იცოდეს, თუ როგორ მუშაობს სასამართლო. ამ მიზანს ემსახურებოდა ჩვენს მიერ დაფინანსებული მონიტორინგი. ჩვენ მოქალაქეებს მივაწოდეთ ინფორმაცია სასამართლოში არსებული განვითარებისა და პრობლემების შესახებ. მონიტორინგი სასამართლოსთან თანამშრომლობით ჩატარდა და იმედი გვაქვს, ეს პროგრესი საწინდარი იქნება. ქართული ოცნების მრჩევალი სამართალდამცავებს ამაღლების ქუჩაზე მომხდარი ფაქტის დაუყოვნებლივ და ობიექტურ გამოძიებას თხოვს. საქმე ეხება გია ხუხაშვილის საცხოვრებელ კორპუსში საეჭვო ტექნიკური მოწყობილობის აღმოჩენას. ხუხაშვილი ითხოვს, გამოძიების პროცესში ეს საეჭვო აპარატურის ამსახველი ვიდეომასალა საქართველოში აკრედიტებულმა დიპლომატიურმა მისიებმა შეისწავლონ. ქართული ოცნების მრჩევალი ეჭვობს, რომ სადენი, რომელიც ზემოთ მცხოვრები მეზობლის ბინიდან მის სახლში შედიოდა, მოსასმენ აპარატურასთან იყო მიერთებული. შეგახსენებთ, რომ ფაქტზე გამოძიება უკვე დაწყებულია. საქმე გვაქვს ორ სისხლის სამართლის დანაშაულთან. ერთი, რომ ჩემ პირად ცხოვრებაში უხეში ჩარევა, მაგრამ მეორეა ის, საერთოდ მე არ ვიცნობდი მას, გუშინ პირველად ნახე მისი წარმომადგენელი და არ ვიცნობდი ვისი იყო ეს ბინა, ანუ მასთან იმ ბინაში არის უკანონო შეღწევა განხორციელებული. ჩვენ გვინდა მივმართოთ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ რაც შეიძლება მალე უმოკლეს ვადებში გამოიძიონ ეს საქმე, მოახდინონ სათანადო რეაგირება და რაც მთავარია, საზოგადოებას მიაწოდონ ამომწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მოხდა რეალურად იქ და როგორია მათი გამოძიების შედეგები. კახი კალაძე მის წინააღმდეგ გაგორებულ კამპანიაზე განცხადებას ავრცელებს. ქართული ოცნების წევრი ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ იტალიაში წარმომადგენელიც კი გაგზავნა და ახლა შავი პიარის ახალ ტალღას გეგმავს. ნაწყვეტი განცხადებიდან. ბოლო თვეების განმავლობაში ხელისუფლებისგან მართული ჯიბის ტელევიზიებით ჩემი მისამართი შავი პიარის უზარმაზარი ტალღა წამოვიდა. ბევრს ეცადნენ, მაგრამ ვერაფერს მიაღწიეს, როგორც გავარკვი, ამჯერად ხელისუფლებაში სიცრუის მანქანის ახლებურად დაქოქვას გეგმავენ. მინდა აგონიაში ჩავარდნილი ხელისუფლების გასაგონად ხმამაღლა გავიმეორო, რომ ჩემი წარსული არის სუფთა და თქვენ მიერ მოგონილი ბინძური ცილისწამების ჭიქაში ატეხილი ქარიშხლის არავის ჯერ. საქართველოს მოსახლეობის ბრძოლა ნათელი მომავლის დემოკრატიისა და ერთიანობისთვის გადამწყვეტ ფაზაში შედის. სულ მალე ქართული ოცნება აუცილებლად ახდება და ამას ვერანაირი შანტაჟით, ცილისწამებითა და პროვოკაციებით ვერ შეაჩერებთ. კალაძის განცხადების დასასრული. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს ჯერ ისევ ეძებენ. გაუჩინარების ფაქტზე ვაკესაბურთალოს რაიონის პოლიციამ გამოძიება დაიწყო. უკვე ორი საათია შენობაში მოწმეებს კითხავენ. დღეს დილით გამომძიებელი დაკარგული სახლშიც მივიდა და ჯიბლაძის დედა, ასევე მისი მეგობარი დაკითხა. მათემატიკოსის კვალი 11 ივნისიდან იკარგება. ამ დღეს ის სახლიდან დღის 2 საათზე გავიდა.
გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომელი სახელმწიფო უნივერსიტეტში სემინარზე დასწრებას, მაია მიმინოშვილთან შეხვედრას და 5 საათისთვის ისევ შინ დაბრუნებას გეგმავდა. მოგვიანებით ჯიბლაძის ტელეფონი სახლ შეიპოვეს. მიმინოშვილი კი ამბობს, რომ ყოფილი თანამშრომელი დანიშნულ დროს მასთან შესახვედრად არ მისულა. მამუკა ჯიბლაძე გამოცდების ეროვნულ ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა. Სწორედ მას ეკუთვნის კომპიუტერულ სისტემაზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების კატის პროგრამის დანერგვა. ჯიბლაძემ თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც მიმინოშვილი დაკავებული პოსტიდან გაათავისუფლეს. Სააგენტო ინფო 9 სარჩელს ამზადებს. მიზეზი გუშინ მომხდარი ფაქტია, როდესაც სააგენტოს ოპერატორი გორის გამგეობის ეზოში სცემეს. გადამღებ ჯგუფს სარჩელის მომზადებაში ახალგაზრდა იურისტები დაეხმარებიან. ინფო 9-ის ჟურნალისტები ამბობენ, რომ გამგეობის თანამშრომლები უხეშად ჩაერევნენ მათ საქმიანობაში, დაამტვრიეს კამერა, ოპერატორი თორნიკე ტიბილაშვილი კი სცემეს. გადამღებ ჯგუფის განმარტებით ისინი ადგილობრივ მუნიციპალიტეტში გამგებლის ჩასაწერად იყვნენ მისულები, თუმცა მას შემდეგ, რაც რესპონდენტისთვის ცნობილი გახდა, რომ ჟურნალისტები საინფორმაციო სააგენტო ინფო 9-დან იყვნენ, მან ინტერვიუზე უარი თქვა. მოგვიანებით კი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს ტერიტორიიდან გადამღები ჯგუფის გაყვანა დაავალა. თავზე დაზიანება, აღონ მას შემდეგ აღმოაჩინე ეს თავზე დაზიანება, რაც იქიდან წამოვედი, მანამდე არ ვიცოდი რა თქმა უნდა თავზე, ვერ მივხვდი უბრალოდ, ვერ გავიგე. აუ დღეს მოვედი თავი იურის ასოციაციაში, მოამზადეს სარჩელი და ვაპირებ, რომ საქმე გამოძიებული იქნას და ჩემი უფლებები და ჩემი ჟურნალისტური უფლებები დავიცვათ. როდესაც ჩემ ოპერატორს აყენებდნენ ფიზიკურ შეურაცხყოფას, ამ დროს 10-15 პოლიციელი იდგა ეზოში და უყურებდნენ ძალიან წყნარად და მშვიდად ამ ყველაფერს. როდესაც მე ვკითხე პოლიციელს, რომ თქვენი მოვალეობა რო სიტუაცია განმუხტოთ, მან სიცილით მიპასუხა, რომ ჩვენ განმუხტეთ უკვე სიტუაცია. Საპროტესტო აქცია კონტროლის პალატასთან დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაციამ დღეს მაკონტროლებელი უწყების წინ საპარლამენტო არჩევნების ობიექტურად ჩატარება მოითხოვა. აქციის მონაწილეების განმარტებით პალატა ხელისუფლების მიერ მართული ორგანოა, რომელიც ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებაში ხელს უშლის. ასოციაციის წევრი სტუდენტები ქართული ოცნების დაკავებულ აქტივისტებსაც სოლიდარობას უცხადებენ და მათ გათავისუფლებას ითხოვენ. ეს ორგანო წესით კანონის მიხედვით ახალგაზრდებს მიგვაჩნია, რომ სწორედაც კონტროლის პალატა არის ნაციონალური მოძრაობის გავლენის ქვეშ, იქნა გამომდინარე, რომ ის კანონით გათვალისწინებული რეგულაციები, რომლებიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში, მიმართულია ერთი კონკრეტული პოლიტიკური ბლოკის წინააღმდეგ. ეს არის ქართული ოცნება. ეს არის ჩვენი პროტესტის მიზანი, რომ ესე არ უნდა ხდებოდეს. თუ ერთისთვის კანონია, არ უნდა ხდებოდეს პრივილეგია, იმით უმეტეს სახელისუფლებო პარტიის მიმართ. საკუთრების პრობლემები გოდერძის უღელტეხილზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებში. არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტმა დღეს ის დარღვევები წარმოადგინა, რომლებიც უღელტეხილზე ზამთრის კურორტის მშენებლობის დროს გამოვლინდა. ორგანიზაციის წევრების დასკვნით მიმდინარე სამუშაოების დროს ადგილობრივი მცხოვრებლების საკუთრების უფლებები ინტენსიურად ირღვევა. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობის 2011 წლის 21 ოქტომბრის ბრძანებით გოდერძის უღელტეხილზე მდებარე ტერიტორია მთლიანად სახელმწიფო საკუთრებად დარეგისტრირდა. შემდეგ კი აჭარის მთავრობას გადაეცა და ეს იმფოზა, როდესაც ამ ტერიტორიაზე ათეულობით ოჯახის კერძო სახლი და მიწის ნაკვეთია განთავსებული. ჩვენი მოთხოვნაა პირველი, რომ მიუხედავად იმისა, რომ კურორტის შენობა თავისთავად ადებითია, მოქალაქეებს, ოჯახებს საკუთრებაში გადაეცეთ შენობა, ნაგებობები, მიწის ნაკვეთები, ყველა დამხმარე სათავსოები და თუ კი საქართველოს სახელმწიფოს კურორტის შენობების დროს დაჭირდება აღნიშნული ქონება, საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით გამოართვას, გამოისყიდოს ეს ქონება და არ გაფორმების მეთოდით ნუ დაავჩაგროთ მოსახლეობას. როგორ შეუძლიათ უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს ოქტომბრის არჩევნებში დარეგისტრირება და მონაწილეობა? შესაბამის ინფორმაციის გავრცელება იქნება მთავარი მიზანი აქციის, რომელიც დღეს ვენაში იგეგმება. შეკრება თბილისის დროით 16 საათზე იწყება. ორგანიზატორები კი საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს სხვა სამართლიანი არჩევნებისთვის წევრები არიან. აქციის ინიციატორები საკუთარი ორგანიზაციის ვებგვერდსაც წარმოადგენენ. ამ საიტზე საქართველოს ფარგლებს გარეთ მცხოვრებ ქართველებს Skype-ის საშუალებით შეეძლებათ დარეგისტრირება. დაგეგმილია ვიდეო რგოლის პრეზენტაციაც, სადაც არჩევნებში რეგისტრაციის წესები იქნება განმარტებული. ანალოგიური შეკრება ცოტახნის უკვე ჩატარდა უკრაინის დედაქალაქში.
მინდიაგულუ ამტკიცებს, რომ 20-დან 30 ივნისამდე მისი პარტიის ხელმძღვანელების მასობრივი დაკავებები იგეგმება. პარტია განახლებული საქართველოსთვის მრჩეველი ამბობს, რომ შესაბამისი გადაწყვეტილება მაისის ბოლოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთ თათბირზე მიიღეს. გულუას თქმით, არ არის გამორიცხული, რომ მისი თანაგუნდელები კომპიუტერული მონტაჟის მეშვეობით საქართველოში არეულობის მომზადების ბრალდებით დააკავონ. შემდგომში დაჭერილი დაპატიმრებულ ადამიანებს ათქმევენ, თითქოს და მინდულა არის რუსეთის სადაზვერო სამსახურის წარმომადგენელი, რომელმაც დაიქირავა ეს ხალხი სამსახურში და მათი მეშვეობით მე ესე იგი ვაპირებ საქართველოში ფეხის დადგმას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოჯახური ძალადობა, ოჯახური კონფლიქტები და არასრულწლოვნების მიერ ჩადენილი დანაშაულები დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკურმა დეპარტამენტმა ახალი სტატისტიკური მონაცემები დადო. ამ კვლევის მიხედვით ოჯახური ძალადობის სახეებიდან ყველაზე მეტად ფსიქოლოგიური და ფიზიკური ხასიათის ძალადობა ჭარბობს. მოძალადეები კი უმეტესად მამაკაცები არიან. რაც შეეხება არასრულწლოვნების მიერ ჩადენილ დანაშაულის ყველაზე გავრცელებულ სახეებს, ეს არის ქურდობა და ცივი იარაღის დარება. დანაშაულს კი ძირითადად 16-დან 18 წლამდე ასაკის არასრულწლოვნების ჩადიან. სამინისტროს ინფორმაციით, ოჯახური ძალადობისა და არასრულწლოვანთა დანაშაულის ყველაზე მეტი ფაქტი თბილისში ფიქსირდება. კვლევების პრეზენტაცია სახალხო დამცველის წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები დაესწრნენ. ბოლო პერიოდში ეს მიმართულება არის საგრძნობლად გაზრდილი, შესაბამისად ფაქტების რეგისტრაციაც არის უფრო მეტი, ანუ უფრო მეტი ფაქტი გვაქვს დარეგისტრირებული, რაც ერთის მხრივ კარგია. მეორის მხრივ კიდე მინდა მოსახლეობას ვთხოვა, რომ ასეთ შემთხვევებში უფრო ხშირად მიმართონ პოლიციას, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ პოლიცია მიდის ადგილზე, მაგრამ ოჯახის წევრები არიან წინააღმდეგ, რომ შემაკავებელი ორდერი გამოიწეროს მოძალადის მიმართ, რომელიც გარკვეულწილად იცავს, ვთქვათ, ძალადობის მსხვერპლს. რაც შეეხება არასრულწლოვნებს 2007 წლიდან 2011 წლის პერიოდში მათ მიერ ჩადენილი დანაშაულებები დაახლოებით განახევრებული, ანუ პრაქტიკულად 50% არის შემცირებული, რაც გასახადელი ფაქტია. თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით მიწისძვრა მოხდა. მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრემ რიხტერის შკალით 5.5 მაგნიტუდა შეადგინა. ეპიცენტრი სიპოლის რაიონში ერაყის საზღვართან დააფიქსირეს. მსხვერპლისა და ნგრევის შესახებ ინფორმაცია ჯერ არ გავრცელებულა. შეგახსენებთ, რომ ბოლო 4 დღის განმავლობაში თურქეთში ეს უკვე მეორე მიწისძვრა. 11 ივნის ეპიცენტრი ხმელთაშუა ზღვაში დააფიქსირდა. სირიის ხელისუფლება პასუხისმგებელია სამხედრო და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულზე. ეს არის განცხადება, რომელიც Amnesty International-ის 70 გვერდიან ანგარიშია. საერთაშორისო ორგანიზაციის მკვლევარები 2 თვის განმავლობაში სიტუაციას ადგილზე პირადად ეცნობოდნენ. ისინი 20-ზე მეტ დასახლებაში ჩავიდნენ და 200-მდე ადამიანს გაესაუბრნენ. ადამიანის უფლებების დამცველთა შეფასებით, სამთავრობო არმია სისტემატურად ხოცავს და აწამებს მშვიდობიან მოქალაქეებს. Amnesty International-ი გაეროს უშიშრობის საბჭოს მოუწოდებს სირიაში მომხდარი დანაშაულების შაულის ფაქტები საერთაშორისო სასამართლოს გადასცეს და სირიისთვის იარაღის მიწოდებაზე ემბარგო დააწესოს. ადგილობრივი მოსახლეობა თავის ამბავს ენთუზიაზმით გვიყვებოდა იმ იმედით, რომ სოფლიო მათ გასაჭირს გაიგებს და იმოქმედებს. სადაც არ უნდა მივსულიყავი, ყველა მხოლოდ ერთ შეკითხვას მისვამდა: სოფლიო რატომ არ აკეთებს არაფერს? რატომ დუმს ყველა მაშინ, როდესაც ჩვენ გხოცავენ? ინდოეთში ფოლადის ქარხანაში აფეთქება 9 ადამიანია მსხვერპლად, 11 ადამიანი კი მძიმედ არის დაშავებული. დაზარალებულებს სხეულის 90%-იანი დამწვრობა აღენიშნებათ. მსხვერპლის რაოდენობა სავარაუდოდ გაიზრდება. აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ შენობის გარეთ მდგარი ავტომანქანები 500 მეტრზე გადაისროლა. 41 წლის წინ აშენებულ ქარხანაში ბოლო 2 თვის განმავლობაში ეს ხანძრის გაჩენის უკვე მესამე ფაქტია. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი დღეს სასამართლოს წინაშე წარდგება. ლონდონში მედიის ეთიკის საკითხებზე ლორდ ლევესონის საგამოძიებო კომისიის მოსმენა გრძელდება. ჩვენებას დღეს სწორედ დევიდ კემერონი მისცემს. მედიასთან პოლიტიკოსების ურთიერთობაზე საუბრისას კემერონი აღნიშნავს, რომ ერთი მხრივ ეს იყო მჭიდრო კავშირი, თუმცა მეორე მხრივ მხარეები ერთმანეთს საერთოდ არ ენდობოდნენ. პრემიერ-მინისტრს მედია მაგნატ რუპერტ მერდოკთან პირად კავშირებზეც მოუწევს საუბარი. საუბარია იმ ბრალდებაზე, რომლის მიხედვით 2010 წლის წინასაარჩევნო პერიოდში პრემიერ-მინისტრი რუპერტ მერდოკის გამო ცემლობის მხარდაჭერის მოპოვებას ცდილობდა.
Germanis Policiam, Islamistabis in Ardeg, Mashtabori, Reidigam, Artagam Tenisa, Sertrola, Squadas, Hokalaxi, Samartalam, Solemato, Vicheno, Vashrekis Operatia, Chatares, Reidebi, Extremistabis, Merhelis, Suplebis in Ardeg, Shetmulebisak, Misgamuze, Basuka, Shirdeba, Radical Maktivist, Magermanis, Zaloani, Structurebis, Uradreba, Bolodros, Policia, Stanga, Sherebuli, Shetakebis, Shemdek, Mixies. Karikatura stebis khvelmokmedebam tel dgis ganmavlobashi Rustavelis gamzirze misul mokhalakhebs sashvoleba aukt rom sakhvelmokmedo proektis monatsileebi gakhden kartveli karikaturistebi mat portretebs simbolur fasad khut larat khatavan shemosuli tankhit ki iseni simsimnit daavadebul megobars daekhmarebian sakhvelmokmedo aktsia ertdghiania imedie soskhali gadagirchebi khatot yapat da shemosuli tankha khvardeba khvelmokmedebas და ნებისმიერი ადამიანი ვინც მოვა დღეს, ეს დღეს ხდება მარტო და დაეხატინება ხო და გადაიხდის მიზერულ თანხას ეწოდინება რომ ეს თანხა თვითონაც გააკეთა სიკეთე. ეს არის საქველმოქმედო აქცია ჩვენი მეგობრის დასახმარებლად, რომელსაც ესაჭიროება გადაუდებელი ოპერაცია. თითქმის ყველა კარიკატურისტმა გადაწყვიტეთ მოვაწყოთ აქცია, სადაც ყველა მსურველს, ნებისმიერ მომსურველს დავხატავთ ძალიან იაფად 5 ლარიდან. თანხა რაც მოგროვდება საღამოს, გადაურიცხავთ ჩვენ მეგობარს, რომელსაც აქვს სიმსივნე და გვინდა რომ ოპერაციის თანხა, რომელსაც ვერ შოულობს, რაღაც დონეზე დაუფინანსოთ. თანამედროვე ბატიკა და ხელით შესრულებული უნიკალური ნამუშევრები დღეს საღამოს 9 საათზე ბუკეტშოპში ახალგაზრდა დიზაინერების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა იგეგმება. ამ გამოფენაზე ავტორები ხელით მოხატულ სამოსსა და აქსესუარებს წარმოადგენენ. ექსპოზიცია სპეციალური ფოტოკოლაჟით უნდა დასრულდეს. ეხლა გვაქვს ერთად გამოყენებული აბრეშუმ ნარევი, ქსოვილები, სილუეტი არის თავისუფალი, აქცენტი არის უფრო მოხატვაზე. ხელით არის დამუშავებული და არა როგორც ქსოვილი, ანუ არ მეორდება ეს რაღაცნაირად, როგორც ნახატი ისე უდგებით და განწყობაც ისეთი გვაქვს ხოლმე, ვიხარჯებით ბოლომდე. გარეთ ვაკეთებთ დიდ ეკრანს, სადაც გავა მარინა კანის ფოტოები, საკმაოდ კარგი. Მუსიკას ვთავაზობთ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დაგვაულდეთ ერთმანეთს 18 საათზე ხვდებით.